მოგესალმებით. დღეისათვის ვისაუბრებთ წფი ფუნქციაზე. Წფი ფუნქცია ეწოდება Y უდრის KX პლუს B ტიპის ფუნქციას, სადაც K და B ნებისმიერი პარამეტრებია, ხოლო X დამოუკიდებელი ცვლადია, Y კი მისი მნიშვნელობა. Წფი ფუნქციის გრაფიკი წარმოადგენს წფეს, ბატონებო. Da, modi ჯერ წფი ფუნქციის მაგალითები განვიხილოთ, აი დავუშვათ Y უდრის 2x plus 6, Y უდრის minus 3x minus 9, Y უდრის, თქვათ, 2x, ანუ B თუ 0-ია ესი შემთხვევა იქნება, Y უდრის 7-ს ესი შემთხვევა იქნება, K თუ 0-ია, Y უდრის x, K 1-ია, B 0-ია, Y უდრის minus x plus 1, K minus 1-ია, B 1-ია, და ასე შემდეგ, ანუ K და B ნებისმიერი რიცხვი. Შეიძლება იყოს მათ შორის 0-იც. 2-ვე რო 0 იყოს, შეიძლება კი 2-ვე რო 0 იყოს, შეიძლება კაც 0-ია, ვეც 0-ია, Y უდრის 0-ს. ო, ესეთ რაღაცას მივიღებ. Და როგორც ვთქვით, წფი ფუნქციის გრაფიკი არის წფე, ავაგოთ საკოორდინატო სიბრტყე. Და საკოორდინატო სიბრტყეზე განვიხილოთ წფეები. Მოდი განვიხილოთ Y უდრის ჯერ განვიხილოთ შემთხვევა Y უდრის KX. Ანუ შემთხვევა, როდესაც B უდრის 0-ს. Თქვათ, B უდრის 0-ს. B თუ უდრის 0-ს, მაშინ გვაქვს რა როგორი წფი ფუნქცია. Y უდრის KX, ასეთი წფი ფუნქცია. Ну, მაგალითები Y უდრის 2X, Y უდრის 3X. Y უდრის x, Y უდრის minus 2x, Y უდრის minus 4x, და შემდეგ. Ну, ერთ-ერთია Y უდრის 0-იც. Თუ დავაკვირდებით Y უდრის kx, რა აუცილებლად ამ Y უდრის kx ფუნქციას აუცილებლად აკმაყოფილებს რიცხვთა წყვილი 0, 0. Იმიტომ რომ x-ის ნაცვლად თუ ჩავსვავ 0-ს, Y-ც იქნება 0. მაშინ სადამე Y უდრის kx აუცილებლად გადის საკოორდინატო სიბრტყის სათავეზე 0, 0. აი ამ წერტილს. რაც შეეხება მეორე წერტილს, შეგვიძლია უბრალოდ ჩავსვათ. ჯერ განვიხილოთ Y უდრის 2X. Y უდრის 2X-ის დროს X რო ჩავსვავ 1-ს, Y უნდა მივიღო 2. Და შეგვიძლია უკვე ორ წერტილზე, სათავეზე და წერტილზე 1, 2 გავატაროთ წფე. Y უდრის 3X. X რო ჩავსვავ 1-ს, Y უნდა მივიღო 3. ანუ X უდრის 1-ის დროს Y არის 3. Da, ჩვენ შეგვიძლია ისევ შევაერთოთ სათავე მიღებულ წერტილთან. Ანუ წერტილთან 1, 3. ხო? ეს იყო 1, 2, ეს გახლავთ უკვე 1, 3. 1, 3. Y უდრის X. Თუ ჩავსვავთ აქ X-ის ნაცვლად 1-ს, Y-ს მივიღებ 1-ს, x უდრის 1-ს, y უდრის 1-ს და შესაბამისად წფე გაივლის სათავეზე და 1, 1 წერტილზე. 1, 1. Ეს არის შემთხვევები, როდესაც კა იყო დადებითი და დადებითი თუ არის კა, რაც უფრო დიდი არის კა, ით უფრო დიდი იქნება ჩვენი წფის დახრის კუთხე. Რა არის დახრის კუთხე? დახრის კუთხე, ეს არის x ღერძის დადებით მიმართულებასთან კუთხე. აი ეს. ეს არის y უდრის x-ისთვის დახრის კუთხე. Და თურმე, ესე იგი ეს დახრის კუთხე, ამ დახრის კუთხის ტანგენსი, ტანგენს ალფა უდრის კას. შეგახსენებთ ტანგენსი, ეს არის მართკუთხა სამკუთხედის მოპირდაპირე კათეტის შეფარდება ჰიპოტენუზასთან და კარგად ჩანს, რომ აი ეს მართკუთხა სამკუთხედი რომ განვიხილოთ, მოპირდაპირე კათეტი არის 1. იმიტომ რომ 1 1 წერტილის კოორდინატები არის ეს 1, მიმდებარე კათეტიც არის 1, 1 შეფარდება ერთთან არის 1 და ეს იყო ჩვენი Y უდრის X ფუნქცია. ეხლა განვიხილოთ Y უდრის 2X ფუნქცია. აქ მოპირდაპირე კათეტი, აქ უკვე კუთხე. აქ უკვე კუთხე არის სხვა, ხო, აი ესეთი კუთხე გვაქვს. Da, ამ კუთხის ტანგენსი არის თურმე უკვე 2, მოპირდაპირე კათეტი შეფარდება ჰიპოტენუზასთან არის, მოპირდაპირე კათეტი შეფარდება მიმდებარესთან არის 2, 2 შეფარდება 1-თან, ანუ არის 2.
და ნუ y უდრის 3x-ის დროს ასევე ცხადია, ესე იგი ეს მოპირდაპირე კათეტი სიგრძე არის 3, მიმდებარე კათეტის სიგრძე არის 1, შეფარდება იქნება 3. მას შესაძამე კუთხის ტანგენსი, დახრის კუთხის ტანგენსი ყოფილა k, ნუ დადებითი k-ებისთვის რაც უფრო დიდია k, დახრის კუთხე მით უფრო დიდია. Ეხლა განვიხილოთ უარყოფითი k-ების შემთხვევა. Tu gik, გამიხედავთ y უდრის minus 2x, x tu ჩავსვამ 1, y იქნება minus 2. X უდრის 1-ის დროს y არის minus 2. შესაბამისად, ეს იქნება ჩვენი ფუნქცია. ესე იგი ეს არის წერტილი კოორდინატებით 1, minus 2. ასე. Tu ki chavsva, es aris, es iqo y udris minus 2x-i tsrpe. Ekha modi davkhazot y udris minus 4x-i tsrpe. Anu tu ki x-is nasvlat chavsva mak 1, y-s miwirev minus 4-s. Y-s miwirev minus 4-s. Tu ki x-is nasvlat chavsva 1-s. Nu satavize gadis autsireblat 0 0 qvela tsrpistvis aris, ese igi qvela tsrpes agmaqopirebs. Eseti tsrpe ikneba 1 minus 4 gakhlavt es tsertili romazets gadis. Modi davakvirdet ra mozdis kutkhis tanges. Dakhris kutkhet ganikhireba x gerdis dadebit mimartulebastan kutkhe megobrebo, gamomdinari akhedan. Ese igi ra daemarta dakhris kutkhes. Tu davakvirdebit nakhavt ro dakhris kutkhe gaizarda. Ехлаве, просорат, дахрис кутхис, дахрис кутхе x-ის დადებით მიმართულებასთან, აი მოვნიშნოთ, ნახეთ, ეს იყო y უდრის 2x-ის და ეს გახლავთ y -2x-ის და ეს გახლავთ y უდრის -4x-ის. Дахрис кутхе y უდრის -2x-ის დროს გაიზარდა, ანუ y უდრის -2x აქ უფრო დიდი დახრის კუთხე და საკუთხო კოეფიციენტი, ანუ k, k ტანგენს ალფა არის minus 2 ერთ შემთხვევაში, მეორე შემთხვევაში minus 4 და სწორედ ასეა, ხო, minus 2 უფრო დიდი რიცხვია ვიდრე minus 4 და დახრის კუთხეს კუთხეც უფრო დიდი აქვს y უდრის minus 2x ვიდრე y უდრის minus 4x. მას შესაძამე ჩვენ შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ, რომ გინდათ დადებითი კასთვის, გინდათ უარყოფითი კასთვის, დახრის კუთხე x-ის დადებით მიმართულებასთან იზრდება k კოეფიციენტის დასთან ერთად. Დადებითი კასთვის დახრის კუთხე იყო მახვილი, უარყოფითი კასთვის კი არის ბლავი. Დაგვრჩა შემთხვევა y უდრის 0. Ნუ y უდრის 0 ეს არის სათავეზე ისევ გადის და y უდრის 0 ეს არის თავად x წფე, x ღერძი. X ღერძი. Და ნუ დახრის კუთხე აქ 0 და ანუ y უდრის 0 ემთხვევა x ღერძს. Ჩვენ ახლა განვიხილეთ ისეთი წფივი ფუნქციები, რომელიც გადიოდა სათავეზე y უდრის kx ტიპის. Მოდი ახლა განვიხილოთ y უდრის, ჯერ ჩამოწეროთ რა შეგვიძლია ვთქვათ y უდრის kx ტიპის ფუნქციებზე. Აუცილებლად გადის სათავეზე აკმა ყოფილებს ერთ-ერთი წერტილია. Აკმა ყოფილებს 0 0 აუცილებლად რა, მის ერთ-ერთი წერტილია სათავე. Ეხლა მოდი განვიხილოთ შემთხვევა, როდესაც k უდრის 0-ს. Თუ k უდრის 0-ს, რა ტიპის ფუნქციები გვექნება? გვექნება y უდრის 4, y უდრის 3, y უდრის 0 ისევ, y უდრის -2, y უდრის -1 და ასე შემდეგ. მოდი ნახოთ საკოორდინატო სიბრტყეზე, რას მოგვცემს ეს ფუნქციები. y უდრის 4. ეს გახლავთ x-ის პარალელური წრფე, რომელიც y ღერძს კვეთს 4-ში. y უდრის 3, ეს გახლავთ ასევე x-ის პარალელური წრფე, რომელიც y ღერძს კვეთს 3-ში. y უდრის 0, ეს არის ისევ, როგორც წეღან დავხაზეთ, ეს არის x ღერძი. y უდრის -2, გახლავთ y უდრის -2 გახლავთ მინუს y უდრის -2-ზე გამავალი x-ის პარალელური წრფე. y უდრის -1 ასევე გახლავთ y უდრის -1-ზე გამავალი x-ის პარალელური წრფე. კლეთ y უდრის
Tu caudris nulls, mașin ce nu-i rept, ratipis, funcțias, mașin nu-i rept. Y-i udris, peste esari OX-is paraleluri. OX-is paraleluri. Nu da, cu cea, și să vă amisați ce am trebuit, bine, odesați, arți caudris nulls, da, nu arți pe udris nulls. Anu, tkvat, arts kaudris nulls da arts peudris nulls da ganvikhilot eseti shemtkhovebi. Avigot sakoordinato sibrdghe. Ganvikhilot y udris da ushvat 2x plus 4. Ro avagot es tfer nebismieri ori tsertili matsqobs x-isa da y-is nebismieri tsqviri, tumtsa gerdzebtan gadaqvetis tsertilebis monishna upro khelsaqreli gamodis, itoro khshirat qirdeba khome amotsanashi es gerdzebtan gadaqvetis tsertilebi. Da ushvat x tu avigeb 0-s, y-tan gadaqveta ro ipo x-i unavo 0, x tu avigeb 0-s, miwigeb y-i udris 4-s. Kholo y-s tu avigeb 0-s, miwigeb x-i udris minus 2-s. Da, vici ro gherts unaqvetes y udris 4 tsertilshi, y gherts da x gherts ki unaqvetes x udris minus 2 tsertilshi. Mashin am 2 tsertilze una gadiodes chveni tsfe da vkhazavt 2 tsertilze tsfes. Eseti ikneba y udris 2x plus 4 funktsiis grafiki. Akats dakhris kutkhis shesakheb shegvizria vtkhvat ro tanges alfa udris kas. Nu, care ori istorie, da, am putut stângesi sori de ori istorie, tu dava cu debit mart, putut să am putut să romeli să coordonato herzepta șeic, n-am opit da pire cateti otri, am de bare cateti sic teoria, și par de baris otri me ori de anu ori. Da, rodesat ca da debitia, mașin aris rdadi, da, rodesat ca uar copitia, mașin aris clepati. Anu am șeptu așa cerugua că rdadi cpe. Modihă da uhazot schuat cpe. Y udris da ușuat minus sami x plus sami. Rogoria este cfe. Y gherts kvets samshi, tsertilshi sami, kholo x gherts kvets rogor miuxtiro samshi, x is nastot sam 0, kholo x gherts satkvets ro ipo, y una chavsva 0. Kholo y x gherts kvets 1-shi. Tsertilshi 1. Am or tsertilze gaivleba ertad 1 cfe da vkhazav am cfes or tsertilze gamaval cfes. Es gakhlavt. Ես կախլավտ, y-ի ուդրիս ինը սամի x պլյուս սամի. Դախրիս կուտխի ակ բլագվի ա, կակ ոյպիցենտի ուար ոպիթի ադը դախրիս կուտխի արի բլագվի, ծպե արի կլեբադի, խոլո կուտխի ստանգեսի արիս սուստատ մինուս սամի ստոլի. Միտորո Kutche, romli stangesi cari sami stoli, mobilda pire gate minde bareze sam cermeti edam, mosazure kutche stangesi aris minus sami. Mașa sa da me, ce e șeguițiria, ce am o acalibot aseti, aseti cesebi. Zegi, ganui hilo, ce întreba tu, tu arți pe udris nulls, da, arți ca udris nulls. Mași, y udris ca x plus p, o y hertz, o y hertz, coeț, coeț, certi și noli b. O x hertz, Certișii, minus b șefar de bulic asta, 0. Ho, tu, ca, da debitia, mașin, cfe are srtadi, adgens mahul cutres o xis da debiti martule basta, tu, ca, oar opitia, mașin, cfe are sclebadi, da adgens blah cutres o xis da debiti martule basta. Modieha vi s-a oprot, cfe bis urtiert de bare o base. Ori, trebuie urtiert de bare obaze. Sa coordinato siptreze. Nu știu sa coordinato siptre. Da, am sa coordinato siptreze, avagot. Da, ușuat y udris, ori x plus erti, da, y udris, ori x plus otri trfeevi. Nu, specialul ăsta, uite, s-a putut cu coeficientul de pic a ebi, erti da igive, am cerfeebma, x gherstan, una șecunan, erti da igive, cutre, nu cutre, stangesi, ori ostu, erti tu x gherstan, erti da igive, cutre, scnian, este cerfeebmi, unda e con paraleluri. Modișeva moțmot, sat cu spiruel, cerfe y gherstan, certi și erti, sat cu x gherstan, igive, cerfe, da certi și minus erti meoredi. Or certi ze, da uhazot, ca va vlot cerfe.
ეხლა y მიუდრის 2x plus 4, y ღერც კვეთს o წერტილში 4, ხოლო x ღერც კვეთს წერტილში minus 2 და ამ ორ წერტილზე გავავლოთ წრფე. Მიღებული ორი წრფე აუცილებლად იქნება ერთმანეთის პარალელური, იმიტომ რომ მათ დახრის კუთხის ტანგენსი აქვთ ერთი და იგივე, თვითონ კუთხეები ერთ და იგივეა და ეს წრფეთა პარალელობის ერთ-ერთი ნიშანია. Mașasadame, tu caibi ești de aici, mașit pe ebi paraleluri de sine ești banit arcuete, holo tu caibi ari ca schoibuli, pe ebi ești banit scuete. Anu este sa cei trebuie să mă rog, tu gaux moțemul ori pe y udris. Caerti x plus pe erti, da y udris, caori x plus pe ori, imșem treba și tu, caerti, da, caori. Ერთი და იგივეა, ანუ K1 უდრის K2-ს. Მაშინ წრფეები პარალელურია. Თუ K1 უდრის K2-ს, მაშინ წრფეები პარალელურია. წინამძღვრის შემთხვევაში წრფეები იკვეთება. Მოდი ახლა რაღაც კონკრეტული ტიპის ხშირად საჭირო ამოცანებზე ვისაუბროთ. Ერთ-ერთი ასეთი გახლავთ ორ წერტილზე გამავალი წრფის განტოლების დაწერა. Დაუშვათ, მჭირდება იმ წრფის განტოლების დაწერა, რომელიც გადის საკოორდინატო სიბრტყის წერტილებზე მინუს 2, 1 და 1, 3. Ორ წერტილზე ვიცით, რომ ნებისმიერ ორ წერტილზე, რომელიც ერთმანეთს არ ემთხვევა, გადის ერთადერთი წრფე, მაშინ ამ ორ წერტილზე უნდა გაივლებოდეს ერთი წრფე. Დავხაზოთ ეს წერტილები, ავიღოთ საკოორდინატო სიბრტყეზე ეს წერტილები. Პირველი გახლავთ მინუს 2, 1. მეორე არის 1, 3. Ну, ამ ორ წერტილზე ერთადერთი წრფე უნდა გაივლებოდეს და აი ამ წრფის განტოლება მინდა რომ დავწერო. რა განტოლება არის ეს? Თურმე ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ K კოეფიციენტი, ანუ ბევრნაირად შეიძლება ეს ამოცანა მოხდეს და მოდი რამდენიმე გზა შემოგთავაზებთ. Zogadat, am trupis, zogadis sahe, am trupis gahlaut y udris kx plus b, trupis funcții zogadis sahe gahlaut y udris kx plus b, da y udris kx plus b sună acum copilebdes certiri minus 2 erti, certiri erti same. Acum copilebdes nici n-au strui x sau tot roceau sau minus 2 de y sau tot erti, unda gada x sau tot oloba, dar nu erti udris, minus 2 k plus b, ase ve meore certiri sună acum copilebdes, anura sami udris k plus b. Ეხლა ჩვენთვის ეს არის ორუცნობიარი განტოლებათა სისტემა, რომელიც შეიძლება ამოხსნა. Მაგალითად, გამოვაკლოთ ესენი ერთმანეთს და მივიღებ რას? გამოკლების შედეგად მივიღებ 3k უდრის 2-ს. ანუ k უდრის 2/3-ს. და k თუ უდრის 2/3-ს, ჩავსვათ ერთ-ერთ განტოლებაში და მივიღებ რომ b უდრის 3-ს მინუს 2/3-ი, რაც არის 7/3. Მაშასადამე ჩვენი წრფე უნდა იყოს y უდრის 2/3x პლუს 7/3. ესეთი უნდა იყოს ეს წრფე. ეს არის ამოხსნის ერთ-ერთი გზა. ეხლა სხვა გზებსაც შემოგთავაზებთ. Შემდეგი გზა ასეთია. დახრის კუთხის ტანგენსი, აი ალფა კუთხის ტანგენსი, ვიპოვოთ ჯერ. ეხლა როგორ ვიპოვოთ? Ek tavazob chemde grame. Chven gvaqs ekha ori tsertili modishnuli. Erti tsertili koordinatebit minus 2 1 da meore tsertili koordinatebit 1 3, ho? Da tu ki gavavleb sakoordinato gherdzebis paralelul monakvetebs. Viireb martkutkha samkutkhets. Romelsats erti kateti aqs. Ერთი კათეტი აქვს y-ების სხვაობა, ანუ 3-სა და 1-ის სხვაობა, ანუ 2. მეორე კათეტი კი x-ების სხვაობა, ანუ 1-ისა და -2-ის სხვაობა 3. მაშინ ჩვენი ალფა კუთხე, დახრის კუთხე, აი ამ კუთხის ტოლი არის ახან საკოორდინატო ღერძების პარალელურია. Და ამ ალფა კუთხის ტანგენსი არის 2/3, ანუ k უნდა ყოფილიყო 2/3. K უდრის 2/3-ს მივიღებდი ამ შემთხვევაში. Ეხლა განვიხილოთ როგორ ვიპოვოთ b? Ну b როგორ ვიპოვოთ და უკვე დავწერდით y უდრის 2/3x + b-ს და y უდრის 2/3x + b-ში ჩავსვათ ან -2 1 ან 1 3 წერტილი. Დაუშვათ ჩავსვათ -2 1.
ერთი უდრის, აქ რო ჩავსვათ მინუს 2 x-ის ნაცვლად, მივიღებთ მინუს 4 მესამედ პლუს b, საიდანაც b უდრის 7 მესამედ. Ანუ დავადგინეთ b პარამეტრიც. Ე კიდევ ერთი გზა მინდა მოგახსენოთ, არსებობს გზა პირდაპირ ფორმულა ორ წერტილზე გამავალი წფის გრაფიკის წფის განტოლების დასაწერი ფორმულა. Formula ასეთია, tu ki guaqs ori tsertili x1 y1 da x2 y2 განსხვავებული წერტილები. Ჩვენ გვინდა დავხაზოთ დავწეროთ იმ წფის განტოლება რომელიც ამ ორ წერტილზე გავდის, ეს განტოლება იწერება შემდეგი ფორმულით: y- y1 შეფარდებული y2 y1-თან უდრის x - x1 შეფარდებული x2 - x1. Რას ნიშნავს ჩვენ შემთხვევაში ეს? Ჩვენ შემთხვევაში ნიშნავს y- y1 x1 y1 არის -2 1 y- y1 ანუ y- 1 შეფარდებული y2 y1 ანუ -2-სა და 1-ის სხვაობა -3-თან უდრის x - x1 -2. ო, ანუ მგონი აქ შეცდომა დაუშვით, ესე იგი y- y1 y2 y1-სა და y1-ის სხვაობა 3-1 არის და ეს არის 2, ვაპატიეთ, ესე იგი შეცდომა ჩასმის დროს x - x1, ანუ x - x1 და ახლა დავწერო x2 - x1, 1-სა და -2-ის სხვაობა ეს არის 3. ახლა თუ გადავამრავლებ, რას მივიღებ? მივიღებ რომ 3y - 3 უდრის 2x - 4 და 3y უდრის 2x + 2x 3 2 x plus e 2x minus 1 2x minus 1 და მგონი აქ სადაც შეცდომა დაუშვი ჩასმის დროს ისევ y minus y1 y1 გვაქვს 1 შეფარდებული y2 minus y1 ანუ 3 minus 1 რაც არის 2 უდრის x minus x აი აქ მაგ შეცდომა აქ უნდა პლუსი იმიტომ რომ x minus x1 და x1 minus 2-ია და x უნდა დავუმატო 2 შესაბამისად შეფარდებული 3-თან 2-ია. ეხლა გადამრავლების დროს შეიძლება ის რომ აქ მექნებოდა დამატებული 4, ამიტომ აქ მექნებოდა დამატებული 7, ხო? და y უდრის, მივიღებით ჩვენს ფუნქციას y უდრის 2^3x + 7^3. ყველაზე ადვილი ეს ბოლო გზა არის და შეცდომები დაუშვი ამოხსნის დროს, პოდის გიხდით. Ну, моклет, ესე იგი თურმე რამდენიმე ალტერნატიული გზა არსებობს ორ წერტილზე გამავალი წფის დაწერისთვის, დასაწერად. Ეხა მინდა შევეხო ორი სიტყვით ერთ წერტილზე გავლებულ წფებს. Ანუ ერთ წერტილზე გავლებულ წფებს, წფეთა კონასაც უწოდებენ, ანუ რა იგულისხმება წფეთა კონაში. საკოორდინატო სიბრტყეზე გვაქვს ერთი წერტილი და ამ წერტილზე გავლებულია წფეები. Ну, ერთ წერტილზე, როგორც ვიცით, უამრავი წფე გაივლება. Ой, ესეთი, უამრავი წფე გაივლება და აი ამ წფეების ერთობლიობას უწოდებენ წფეთა კონას, რომელიც ერთ წერტილზე გადის. Რას ნიშნავს ჩემთვის წფეთა კონის განტოლება? Დაუშვათ ეს წერტილი, რომელიც მე ავიღე, კონკრეტულ რიცხვს ავიღებ ახლა. Ეს წერტილი იყოს დაუშვათ -4, -5. Minus 4, 5-ზე გამავალი წფეთა კონის განტოლება. Თურმე y - თუ კი გვაქვს წერტილი ორდინატებით x0, y0, x0, y0-ზე გამავალი წფეთა კონის განტოლება მოიცემა პირობით y - y0 უდრის კაჯერ x - x0, სადაც k არის ნებისმიერი. Ანუ ჩვენ შემთხვევაში რა არის ეს? y - y0, ანუ y - 5. Ჭირი არ უნდა უდრის კაჯერ x - -4, ანუ x + 4. აი ესეთი არის წფეთა კონის განტოლება, კაეკუთვნის r-ს, ანუ რას ვიღებ? y უდრის kx, ჭირი რო გავხსნათ, + 4k + 5. k ეკუთვნის r-ს. რა იგულისხმება ამაში? კაეკუთვნის r-ში, რომ სხვადასხვა k-ს თუ ავიღებ, ნებისმიერ k-ს თუ ავიღებ, ყველა შემთხვევაში მივიღებ ახალ-ახალ წფეებს და ახალ-ახალი წფე სულ ყველა გადის -4 5-ზე. საიდან ვიცი რომ გადის აუცილებლად -4 5-ზე და -4 5 დააკმაყოფილებს აი ამ
მიღებულ თავდაპირველად დაწებულ დაწერილ გარდოლებას -4 5 და აკმაყოფილებ x-ის ნაცვლად რომ -4 ჩასვლა y-ის ნაცვლად 5 ზოგადად მიიღებ 0 ჯერ ესე იგი 0 უდრის k ჯერ 0-ს და რა თქმა უნდა ამას დააკმაყოფილებს რა დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო დიდი მადლობა